მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Blox Fruits და მოდი დავიწყოთ ახლავე თამაში, თორე დავიღალე, ნერვები მეშლება ესე. და მოდი დავიწყოთ თამაში. კაი, აბა პირატი. შემდეგი ეპიზოდი გამოვიდა, 4 ლაიქზე ავიდა ის ვიდეო თუ რაც არის, ხო? ხო. 6 მილიონი, 7 მილიონი მაქვს მონეი და კიცუნე მინდა. ვიცი დრაგონის განახლება დავიმატე, მაგრამ კიცუნე მირჩვენია. კიტსუნ ფრუიტი. ვიცი დრაგონი მირჩვენია, მაგრამ კიცუნე, იმიტომ რომ არ მეზარება 10 მილიონი შეგროვებ და 8 მილიონი უკვე მაქვს. და მოდი დავიწყოთ თამაში, მეგობრებო. აი ამ ეპიზოდში სიბისტებს მოკლავთ ისევ. იმიტომ რომ კიცუნესთვის ფულს ვაგროვებ. კიცუნე ფრუიტისთვის. ბოდიშით მეგობრებო. და ხო. ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ არხი. ძალიან გთხოვთ. ძალიან, ძალიან, ძალიან გთხოვთ. ძალიან, ძალიან, ძალიან გთხოვთ. და მეგობრებო, კონტროლის გათამაშება იქნება, ხო, როგორც შეგპირდით. მაგრამ მე აქ კონტროლი აღარ მაქვს. ჩემ მეგობარს მივეცი, მაგრამ არა უფავს. ლეოპარდს დავათრეინდებ ტირექსში, დოუჯში, კონტროლში და შადოუში. და მაგ განახლებას ვიზამ. არა უფავს, ეს არაფერი არა, მაინც გავათამაშებ. და ხო, კიდე მაგმაზე ყველა ძალა ავეიკენინგით მაქვს, კიდე ვეორით. აი, პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და ეს ძალა ვეგმა ის თქო არა. ეს რაღაცა მუშტი და დავატყი ძალიან ძვირს აკლებს. და ეს full awakening დაგვეხმარება, რომ უფრო მეტი სიბისტები მოვკლოთ. რაც ძალიან, ძალიან კარგია. წავიდეთ ეხლა. თორე ნერვები შემეჭამ. ხო, რაც შეეხება შემდეგი ეპიზოდი გამოვა. შემდეგი ეპიზოდი გამოვა 3 ლაიქზე. 3 ლაიქი ძალიან ცოტაა. თქვენ ამას შეძლებთ. ცოტად არ გამიგოთ, იმიტომ რომ ძალიან ადვილია თქვენთვის 3 ლაიქის აღება და შეგიძლიათ რომ წამი წამზე იშოვოთ. ვიშოვოთ. და ანუ და მალე გვიქნება ვიცი 3 ლაიქი. და მაგის გამო შემდეგი ეპიზოდი, ანუ 3 ლაიქზე. ცოტა დამთავრდა. რამე არასწორად თუ თქვი რა. ხო რა. და ეხა ჯობია წავიდეთ მაგ შტევ სიბისტებთან. წავედით ეხა, წავედით, წავედით, წავედით. ნერვების მომშლელია. ხო, მეგობრებო, რაც შეეხება ლეველებს, ლეველები მოვიმატე და მალე ავალ მაქს ლეველზე. მალე რა. აი სადღაც 7 კვირაში, კაი ხო? გიხუმრებით და 7 კვირაში 5000 ლეველზეც კი ვიქნებ და მეტიც. კაი. უბრალოდ დავივიწყოთ და წავიდეთ ჩვენს ადგილას. Approach Town, Approach Town, Approach Town. კაი, ეხა წავიდეთ ესე და აი ხედავთ ხო უკვე თქვენც? ხო, აი ხედავთ, დარწმუნებული ვარ ხედავთ. კაი. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ და დაგიბრუნდებით როცა მივალ, ხო რა? აბა ჰე. აბა ჰე, ხო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დაგიბრუნდით. ეხა ვარ მე სიბისტებისკენ და ხო. ეხა ჩემო კარგებო და ჩემო მეგობრებო, ავიღოთ ბანძობა გემი, ძალიან დიდი გემი არ გვინდა, იმიტომ რომ ბევრი ფულს ხარჯავ. 5000 რა ამბავია. კაი, ხო, გიხუმრებით. მაგრამ მაინც ესეთი გემები მომწონს მე.. კაი, ეხლა წავედით უცბად ამ შტერულ ადგილიდან და წავედით. ეს მეგობრებო არასწორად მივდიოდით უბრალოდ. უბრალოდ ესე უნდა გავაკეთოთ. არ არასწორად მივდიოდით, იმიტომ რომ არ ვიცი რატო. აუ რა გვჭირდება, იმიტომ რომ ეგრე სიბისტების არ სპაუნდება სპაუნდება კი, მაგრამ იშვიათია მისი დასპაუნება. კაი, ახლა წავედით, უცბად, უცბად, უცბად. ცოტა არ იყოს ეს რა ფრუიტი არის რა? შემეშალა მეთქი რა იყო რა ყვითელი ფერიაო და თურმე ბანდიტი ყოფილა. კაი, არა უფრო. აუ ცოტა დაუწევ, რომ მერე გაიგოთ ჩემი ხმა. რა თქმა უნდა. აი ესე იყოს. კიდე ცოტა ჩავწიოთ. აი ეს. წავედით. 2672 ფრაგმენტი მაქვს. და 6 877 375 ბელი. ბელი ქართულად არის ფული. ბელი უბრალოდ One Piece-იდან არის გამოგონილი და მაგისე სულ ბელი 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 ეგრე ვამბობ. ეხა ვაიმე საერთოდ ჩართულია კი ჩართულია. წავედით ესე თორე მერე რა უნდა ვქნა ვერ მივხვდები ვერასდროს. წავედით, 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 წავედით. მეგობრებო, მაგამდე სანამ მივალთ, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ გადავიღო თუ არა კიდე ესეთი მორიგი ვიდეოები. მერე მე ესე საზოგადოებაში დავდებ რაღაცას, კი არ დავდებ ვიდეოს, ეგრე კი არა. ესე გავაკეთებ. ხვალ შაბათია, ხო, ხვალ შაბათია. ხვალ რომელ აქაუნტზე გადავიღო ვიდეო? რომელ აქაუნტზე და 700 ლეველიანში გადავიღო ხვალ ვიდეო თუ ამ აქაუნტში? ეგ თქვენი გადასაწყვეტია, კომენტარებში კი არ დაწეროთ ეგ. საზოგადოებაში დავწერ. და თქვენ უნდა უპასუხოთ, რომელი გესიამოვნებათ ყურებით. და ეხლა უბრალოდ წავედით. ბიდი, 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 წავედით, წავედით, წავედით. იმედია მალე მივალ, თორე ნერვები აღარ მაქვს. არასწორად მივდივარ, რა კარგია. კაი, არა უშავს. მერე რა მოხდა რომ არასწორად დავდივარ? ეხლა ხო სწორად დავდივარ. და რაც შეეხება სტატებისაც განახებთ. აი სტატები. ჩემი სტატები ძალიან, ძალიან, ძალიან კარგია. მალე მექნება დეფენსი მაქსზე. მერე მელეს გავაძლიერებ მაქსზე. მერე სვორდს, მერე განს, მაგრამ მაგათი ლეველი არა. და ხო, კიდე ერთი განახლება გამოვა მალე ხვალ 10, ანუ 24 24 მივატო 10. ხო, 34-ია. 34 საათში გამოვა განახლება. რაღაც განახლება. და რა განახლება აზრზე არ ვარ. კაი. აუ, ეს თევზებმა კიდე ხო ტვინი გამიბუღეს. მეგობრებო, მალე ვიდეოებს კარგად დავდებ, როგორაც გსმათ, ანუ მალე კარგ ვიდეოებს დავდებ, ისეთ რომ კარგად გესმოდეს ხმა, ესა და ისა. რანაირად და კომპიუტერი ესა ისა ვიყიდი რაღაცებს. მგონი, აღარ მახსოვს, არ ვიცი, უნდა ვიყიდო. ანუ სხვა რამე, არ ვიცი. საახალწლოდ გაზაფხულს ეგრე იქნება, ზუსტად გაზაფხულს. მექნება კომპიუტერი, ეგა ისე ისა. ეხლა უბრალოდ გავჩუნდეთ და გავეთრიოთ სიბისტეებთან. აი ამ თევზებმა რაც შეეხება თევზებს, შტერი თევზებს რაც შეეხება, ტვინი წამიღეს. კი არა მკლავენ რა, ვერასდროს ვერ მომკლავენ ეგენი, უბრალოდ იცი რა არის? გემს მინადგურებენ რა, წვეტად შლიან. იმიტომ რომ გემის სიცოცხლე არის 1883. ეხლა 1880. ეხლა 1577 ეგრა. ეგა. ხო, 1577. და აი რა უნდა ვქნა? უსამართლობა და ამიტომ ვექცევი ამ თევზებს თუ შარკებს, იმიტომ ვექცევი, კი არ მეშინია, უბრალოდ ბოათი მიფუჭდება, ასე რომ, ანუ გემი მიფუჭდება. ეხლა მე გავჩუნდები და ცოტა წინ წავალ რა სიბისტებისკენ. აი აქა თითქმის სიბისტები. ნუ სიბისტებისკენ ვარ, უფრო ესე რომ ვთქვა, სიბისტებთან ვარ თითქმის. და შეიძლება ეხლაც დამისპაუნდეს სიბისტები. გთხოვ დასპაუნდი რა, თორე გიკმე სიბისტებო. იცით როგორ გიკმენთ? ლავას გავაჩენ, გიკმენთ და მოკვდებით. და 1 მილიონი ჩემზეა. კაით რა. ვაუ. მეგობრებო, ვისაც მოსწონს ჩემი ვიდეოები და ვისაც უნდა რომ მალე ნახოს ეს ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და უფრო კარგ ვიდეოებს დავდებ. ეხა 10,000 რო ამიყვანოთ, ეხა გავაფრენ. და რო ამიყვანოთ კიდევაც, ანუ ვაიმე, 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 ვადინგ ვათერები, ვათერები, ვათერი დეიდები. მოვკვდი დეიდებო. არ მკლად, მე არ გეცოდებით? საერთოდ აქ რატო ვარ, ვერ ხვდები, მაგრამ წავედი. უბრალოდ დავახვიოთ. იმიტომ ვახვევ, რომ მეშინია მშტერების. აი ცოტა იქითკენ გადაკარგულში წავალ. სადაც ვერ მომკლავენ. Crazy შტერები. ბოდიშით მეგობრებო, ხარვეზი იყო, მაგრამ სიბისტები გაქრნენ. რომ მივდიოდი და მაგრა გამიტყდა ეს შტერი სიბისტები, რაღა თქმა უნდა, ეს უტვინოები, ეს დებილები. კაი, დავივიწყოთ, არა გვყავს, რაც მოხდა, მოხდა, რაც არ მოხდა, არ მოხდა. ეხა უბრალოდ ჩვენ გავემართებით სეა ბესტებთან. უბრალოდ ბოდიშით მეგობრებო, ხარვეზი იყო, მაგრამ არაფერი, იმედია, არაფერი არ მოხდება, ეგეც ცუდი. და წავედით. აუ, დავიღალე. რით ვერ დასპაუნდნენ სიბისტები, დეიდები. სეა ბეას დეიდები. დასპაუნდით ბეასტებო, თორე მაგ ბეასტს შეგარჭობთ პირში. და მერე ვეღარც დაიგრეხავთ, ვეღარც მომკლავთ და მე უცბად მოკვდარებიც იქნებით, მე მოგკლავთ. და 100 მილიონი ბელი მე მექნება. მე ჯოხს გაგიჭობთ ან ქვას გაგირჭობთ პირში და ვეღარ ამოიღებთ მას. აი ერთი სიბისტი დასპაუნდა ეს, ერთი სიბისტი დეიდა. სიბისტო დეიდა ეხა არ მომკლა რა, თორე მაგარი მეწყინება. თუ მომკლავ მაშინ ვინ ყოფილხარ რა, შენ მკვლელი სიბისტი დეიდა ყოფილხარ. ან შენ შენ შვილი შენ მე როგორ მექცევი, ჰა, ჩემი დეიდა არ ხარ? სიბისტო დეიდო. დეიდა. ეხლა ვისწავლე მგონი მე ქართული. მაგრამ ნერვები მოშრება, მინდა მოგკლა, ჩაგწიხლო და ვეღარ ამოიღო ხმა. ეგრე. ვაიმე, მე ხა ვიბღავლებ. რაცა ვიბღავლებ და ვიბღავლე. არა უფრავს. აუ. სენიორ დეიდა. დიუ ლეგენდ. Com. You heard me, come or no come. Please, bro, come my home. Look at. Let's რაო. Let's kill 5-ს ბ. რაო, ვერ მივხვდი, ანუ კარგად არ ვიცი ქართულ, კარგად არ ვიცი ინგლისური, ოკ. No, let's kill 5-ს ბ. არ მომკლა, იცოდე, არ ვიცი რა მithხარ, მაგრამ კაი. უბრალოდ წავიდეთ წინ. არ მაინტერესებს რა მითხარი, უბრალოდ წინ მინდა მე. მგონი ყელი გამეჩხირა. აუ, ანუ მეგობრებო, მეგობარი გავიჩინე, სენიორი, სენიორ. დამეხმარება სიბისტების მოკლაში და ადვილად ვიშოვი 8 მილიონ ბელს. ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრია. ანუ 30 მილიონი ბელი ჭირდება. ანუ მეგობრებო, ლუფის ანუ თუ ლუფის თუ მოკლავთ 30 მილიონი ბელი. One Piece უყურებ რა და მეგობრებო, მე 100 სერიაზე ვარ, ზუსტად 100. არ ვცდები, 100-ზე ვარ. და ლუფი ღირს 30 მილიონი ბელი. ძალიან, ძალიან, ძალიან ბევრი. მე უკვე 7 მილიონი ბელი მაქვს და ლუფი 30 მილიონი ბელი ღირს. მე იცი ვის ვყავ? ა? სად წავიდა ეს გასიებული ტიპი? მესი ბრო. კაი, უბრალოდ დავივიწყოთ და წავიდეთ. აი აქეთ გაგდია. კროკოდაილი. კროკ ლეთ ჯი. ნაუ ეს რას აკეთებ? ლუფი კი არ ხარ? ლუფი მიცის ეგრე. კაი. მეგობრებო, ვინც One Piece იცის, დაწეროს კომენტარებში და დაალაიქოს ვიდეო. კაით. წავიდეთ რა. როდის მივალთ ამ გასიებულ სიბისტებთან? გასიებულ დეიდებთან. რა შვებით სიბისტო დეიდებო, ჰა? წყალში ხართ? ყვინთავობთ? თუ გულაობთ? აა, ეტყობა ცირკი გაქვთ მოწყობილი და წყალში ჯამბაზი ბაგია. და გეთამაშებათ. ჩიკო, ვიდეოს ვიღებ. ჩემი it's my თუთი ყურში. Beard. კაი, წავიდეთ, წავიდეთ. აუ, ჩიკო, ვიდეოს ვიღებ. სწორად მივდივართ, სინიორიტა. ხო, ე სინიორ, რამე გააკეთე შენ მაგრამ დრაივო. შენ ატარე, არ გინდა? რაო? ჯამპ. აჰა, შენ ატარე. Thanks. Thanks for you drive. <laughs> ძალიანაც კარგი, ხა ეს. სინიორიტა. ეს სინიორიტა ატარებს ჩვენ ბუმბუას, იგივე მანქანას, არც მანქანა. აუ რა ჩიკო ბიჭო შვილო გააფრინე? წამიწამზე მიხვდებით მაგის სახელი რა არის? ე გასიებულთავიანო, სინიორიტა. აუ, უსამართლობა. მე ამას დაერხა. კიცუნე კი არა, დელფინი ხარ შენ. აუ, ამ კიცუნემ კიდე თავი და აი, რა უნდა? დამაცადი ცხოვრება. ბაგავს. აბა ეხლა თუ ვინმე მკლავს. აბა, აბა, აბა. საერთოდ იეს, მიღირდა. სიაზე გადავედით, როგორც ჩანს. აი ამ ბრა. აქ რა მესაქმება, მაინც ვერ მიხვდები. აი არა, უშავს, უბრალოდ ეს მეშინია ყოფნა ეს იმიტომ ვარ. რა კეთილ. აუ, ამ თევზმა კიდე გული გააწყალეს. კაი, დაივიწყე რაც მოხდა. თევზებო, თქვენ მაინც მოკვდებით ერთხელ და სამუდამოდ. ჩვენ კიდე სინიორიტა. მინდა გითხრა რომ მაგარი, მაგარი, მაგარი დებილი ხარ. იმიტომ ხარ დებილი, რომ ცუდად ატარებ, მაგ ცუდ დრაივერი ხარ. ტაქსი გამოვიძახე მე წესიერი და რა მომიტანა ტაქსმა. რანაირი ტაქსია, უსამართლობაა. კაით რა. გაიბაგა ეს გასიებული ტაქსი. ინგლისელი სინიორიტა. სენიორ. კაით რა, კაით რა, კაით რა, ვეღადობი. სენიორიტა, წესიერად ატარე მანქანები რა. რა გეშველება? კაით რა. სინიორიტა, იცი რა? ხომ არ დამიჯოინდები კაცორი კაც. სინიორიტა, მე უნდა შეგიქმნა ქრევი, ქრევი დეიდა და სინიორიტას დავამატებ. გ კინ გ კინ გ კ ნ გ კინგ. კინგ, კინგ, კინგ. სად არის თავსაფარები? აუ. კაი, კრეატორ კინგ. Error cannot be king. სენიორ, ხო? ხო, სენიორ. სენიორ დაგამარტებ, სენიორ. თუ გინდა, სენიორ. სენიორ. Interior players not found. Senior. Senorita. Intele. დავიღალე. რით ვერ დასპაუნდა ეს? ეს ბესტები. მეგობრებო. მოსაბეზრებელია, ერთი მონეიც კი ვერ ვიშოვე. მოდი აქ დაგემშვიდობებით. მოდი აქ დაგემშვიდობებით. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და ხო. დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და მოდი აქ დაგემშვიდობებით. აბა ჰე, ოი, მე დეიდა ვნახე. ჩემი დეიდა. დეიდა, ბოდიშით მეგობრებო, ჯერ ვერ დაგემშვიდობებით. ჯერ კარგად უყურე როგორ კლავ აი ამ გასებულ სიბისტს, იმიტომ რომ ამ სიბისტმა დეიდა მიღალატა, იმიტომ მიღალატა რომ არ დასპავნებულა კაი ხანი. ასე რომ შენ დაიხსნები სიბისტ დეიდა. ეხა სულ სიბისტები რომ შევყვედრო და მექნებოდა 7 მილიონი მონეი. 7 მილიონი ხო, 100 მილიონი მონეი. და შენ ამიგიტომ მიღალატე? რანაირი ხარ, ჰა? ძუმწო. აი აქ დაგემშვიდობ, ხო, არ დაგემშვიდობებით. ტერორ შარკიღა მაკლდა. კაი, მოდი აქ დაგემშვიდობებით, ბედნიერი დასაწყისი. და კარგად, შემდეგი ეპიზოდი გამოვა. შემდეგი ეპიზოდი გამოვა სამ ლაიქზე. და მოდი გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო და კარგად რა. რო შეგხვდებით, იმედია შემდეგ ეპიზოდში 8 მილიონი მექნება. იმედია. კარგად აბა. ბაი ბაი.